საქართველოში ოჯახში ღვინის დაყენება თითქმის ყველა ოჯახის ტრადიცია. Მათ შორისაა იაგო პიტარიშვილიც. Მან მამაპაპისეულ საქმეს უფრო დიდი მასშტაბები შესძინა და ვაზის კულტურას და ღვინის დაყენების საქმეს უერთგულა. რაც მე მახსოვს, რაც მამაჩემს და პაპაჩემს ახსოვს, ყველა აყენებდა ღვინოს. Და შესაბამისად თვითონ ამ ღვინის დაყენების ტრადიციაც აქედან გადმომეცა მე ამ ღვინოსთან სიყვარული, ვენახთან სიახლოვე აქედან ჩემი წინაპრებიდან წამოვიდა და ზუსტად აქედან გაჩნდა მე ეს იდეა რომ უფრო გამეგრძელებინა. იაგოს მარანი უკვე 10 წელია არსებობს და მას მერე ეტაპობრივად ვითარდება მისი მეურნეობაც. 2003 წლის მოსავალი მაქვს პირველი ბოთში ჩამოსხმული. ჯერ დავიწყე ვენახის ეკოლოგიურ მევენახეობაზე გადაყვანა. ეს დაახლოებით 98 წლიდან მოხდა. პირველი სერტიფიკატი საქართველოში ბიოსერტიფიკატი, მაშინ 2005 წლის მოსავალზე მერგო ასე თქვა წილად. Და ზუსტად ამ ეკოლოგიურ მევენახეობაზე გადასვლამ გამოიჩინა ის იდეა, რომ ხვალ ჩაომესხა ბოთლშიც, იმიტომ რომ თუ შეიძლებოდა ეს ყოფილიყო კონკურენტურ უნარიანი, ყოფილიყო სიახლე საქართველოს ბაზრისთვის. დასაწყისში ეს მარანიც პატარა იყო. პირველი ჩამოსხმაც მხოლოდ 300 ბოთლში ადგენდა. Საქმე ენთუზიაზმის ხარჯზე ნელ-ნელა ეწყობოდა და ბიზნესის სახე მხოლოდ მოგვიანებით მიიღო. Ამ დარგის სიყვარულმა და ღვინის სიყვარულმა და ვენახის სიყვარულმა ეს ენთუზიაზმა გამაკეთებინა ეს ყველაფერი. ვარ იმ ეტაპზე რომ არ გვაქვს დიდი წარმოება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეკოლოგიური მევენახეობა ითვალისწინებს ძირითადად ფიზიკურ შრომას. Ჩვენ ღვინოსაც ვაყენებთ მხოლოდ ტრადიციული მეთოდებით ქვევრებში, რასაც გარკვეულწილად შრომა ჭირდება. ეს არის ჩვენ ავყიდულებთ ყურძენს, მხოლოდ ჩვენი ვენახიდანა გვაქვს, დაახლოებით 2000 ბოთლი გვაქვს წელიწადში ამ ეტაპისათვისაც, მაგრამ გარკვეულწილად არის. Და თუ კი გავითვალისწინებთ იმასაც, რომ 2006 წლიდან ეს ყველაფერი 100%-ით მიდის ექსპორტზე. 2006 წელს დაიწყო იტალიაში ამის ექსპორტირება, შემდეგ დაემატა რამდენიმე ქვეყანა, ისეთ ქვეყნები, როგორც არის საფრანგეთი, ინგლისი, შეერთებული შტატები. Და ახლა უკვე 2012 წლის, რომელიც ჯერ არ ჩამოგვისხია, უკვე შეკეთილი გვაქვს იაპონიისათვის. როგორც იაგო ამბობს, მისი მუშაობის მთავარი პრინციპია ქვევრში ღვინის დაყენების ტრადიციული ხერხების შენარჩუნება და განვითარება. მისი აზრით, საქართველოს ნიშა ღვინის თანამედროვე ბაზარზე სწორედ ყოველგვარი ხელოვნური ჩარევის გარეშე დამზადებული სასმელი შეიძლება გახდეს. მეთოდი ქვევრში დაყენების მეთოდი იმდენ საუკუნოვანია და იმდენად ხანგრძლივია, რომ ამას გამატება არაფერი არ ჭირდება. Ძალიან ახლოს არის ბუნებრივობასთან, აი ბუნებრივი პროცესია ფაქტურად. Ჩვენ ფაქტურად არაფერში არ ვერევით. იაგო ახალი ვენახის გაშენებასაც გეგმავს. მისი არჩევანი ვაზის იშვიათ ჯიშზე, შავკაპიტოზე შეჩერდა. მანამდე კი მის ღვინოს გვაცნობს. ამ ეტაპზე არის მხოლოდ ერთი სახეობა ღვინოზე, ეს არის ჩინურის ყურძნისგან დაწერული ღვინო, რომელიც არის ადგილობრივი ჯიშის. ტელემაყურებლებს გავმარტოთ, რომ ხანდახან ერევათ ხოლმე, რომ ჩინეთთან აკავშირებენ ხოლმე ამას, არაფერი საერთო ჩინეთთან არ აქვს. ეს არის თვალის ჩინიდან წამოსული სიტყვა. ჩინებულსაც ეძახიან ხშირად ამ ჯის და რაც არ უნდა სამწუხარო იყოს, აღარ არის ასე თქვა, ის ძალიან იშვიათი ჯიში გახდა. ბრუ ასე თქვა გავსინდოთ იმაზე, რაზეც საუბრობდით ამ ხნის განმავლობაში და ორივე სიტყვით ერთმანეთს გავისაუბროთ, თუ რა აქვს ასე თქვათ ის განსაკუთრებულობა, თუნდაც ამ ქართულ ღვინოს, რაც ასე გვხიბლავს ჩვენც და ჩვენ სტუმრებსაც. მე მგონია, რომ ღვინის კარგი შეფასებელი არ. აი ძალიან კარგი. ეს დაწმებული ვარ, რომ ასე იქნება. მაგრამ ნახოთ ახლა ჭიქები მოვიმარჯოთ. აბა. აბა ნახოთ. Там такие катарка. Да. Ай, видите, я кому вчера приехал. Ты думаешь, что я тебе говорю, что не садится, а сам, магарит, пастеба, что-то чепа сепа, арис. Пери, суни, да гемо. ამ შემთხვევაში, როდესაც ქვევრის ღვინოზე გვაქვს საუბარი, გავითვალისწინოთ, რომ მისი ფერი უნდა იყოს ტიპიური, ასე ვთქვათ, მახასიათებელი ქვევრის ღვინისათვის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვეულებრივი თეთრი ყურძნისაგან არის დაწერილი, ჩვენ ვხედავთ, რომ არც მაინდა-მაინც თეთრია, ანუ
მოწითალო ცეცხლის ფერში გადადის ეს, რაც დამახასიათებელია ქვევრის ღვინისათვის და ასეთი უნდა იყოს. ამ შემდეგ ჩვენ შეგვიძლია დავატრიალოთ ეს ღვინო და არომატები უფრო წამოვიდეს იმ და თქვენ მოსვლას გავუმარჯოს. თქვენ დახვედრას ჩვენ ქართულ ღვინოს გავუმარჯოს, ქართულ ვენახს გავუმარჯოს. ყველა ადამიანსაც გავუმარჯოს, ვისაც უყვარს, ვინც უვლის, ვინც სინჯავს, ვინც სვავს, ყველას, ვისაც გული შესტრიბა ამ დარგს. თქვენ ერთგულებას გავუმარჯოს. ცეცხლი გავუმარჯოს. მიხარია. ვაზის ისტორიიდან. ქვემო ქართლის ტერიტორიაზე არქეოლოგიური გათხრების დროს აღმოჩენილ იქნა ყურძნის წიპწები, რომელიც ძველწელთ აღრიცხვით მე-6-მე-6 ათასწლეულებს განეკუთვნება და ენეოლითური პერიოდით თარიღდება. მე-6-მე-5 ათასწლეულები ჩვენ სერამდე დათარიღდა ანაკლიის დიხა გუძუბაში აღმოჩენილი წიპწები. რის შედეგადაც დადასტურდა, რომ ჯერ კიდევ ნეოლითის დროს, როგორც აღმოსავლეთ, ისე დასავლეთ საქართველოში იცნობდნენ ვაზის კულტურას და მას საკმაოდ დიდი როლი ეკავა ადგილობრივი მოსახლეობის სამეურნეო ცხოვრებაში.